ეს გვექნება ბუზკვერცხების ანბოქსინგი, ყველაზე ტრენდული ბუზკვერცხების. აქეთ არის ბიჭისები, აქეთ გოგოების და ვნახოთ რა ამოგვივა, როგორ ამოგვივა, რატო ამოგვივა. სანამ დავიწყებთ რა უნდა ქნათ, ყველაზე მეტ კვერცხს ვინ ხსნის, ჩვენ ხსნის, ესე იგი ჩვენ უნდა გამოგვიწოროთ ყველაზე მეტად. აბა რა. ტუტორიალი. აუ, ეს მინდოდა რამდენი ხანია შენ რა გაქვს? აი ეს მინდოდა აი ექვს, აუ ეგ როგორ მევასება? რა საყვარელია! მაინკრაფტის ბრელოკი. ჩემი ჟოზეს. ვისი ჯობია დაწერეთ კომენტარებში, ეს პირველი. აქ 1 2 3. ოპა, აუ ესეც აუ შენ ეგ ფერი ამოგივიდა? აი ზუსტად ესეთი ფერი მინდოდა. მინიონი ხალხო, მინიონი. რა მაგარია. შეხედეთ რა ლამაზია ჩემი ბარფის სავარცხელი. 1 2 3. აუ, კიდევ უფრო მაგარი. და სპაიდერმენი. ჩემი უფრო ჯობია. 3 2 1. ეს ვიცი. აუ, ეს ვიცი. რა მაგარია. ჰარი პოტერი. Dobby free. დობი. რა მაგარი ბრელოკი. აუ, ამას ჩამოვიკიდებ ეხლა უჩვენ. უიმე, შეხედეთ ხალხო. ჯერ ეს არის ტოპი ჩემთან. დობი. ვისაც ჰარი პოტერი გაქვთ, ნანახი დაწერეთ კომენტარებში. აუ, ესეთი მაქვს. აუ, ვინ ამომივიდა, იცი? მესი, ხალხო. აი ნახეთ, ლიონელ მესი. ბიჭებში რა მაგარი რაღაცეები ამოდის. ძალიან, გოგო. შეხედეთ ხალხო რა მაგარია. აი ეს მომწონს ძალიან. სამი. აუ, უფრო მაგარი, ქრისტე. კიდე მაინკრაფტი, ხალხო. ბოლო გიორგი. 2 1. ვაიმე! აუ, აი ესეც რამდენი ხანია მინდოდა, იცი? ე რა მაგარია? ე რა ლამაზია, გოგო. რანაირი? აბა ეხა ჩემსაც ხელი გაუშვი. ამას უყურეთ ხალხო როგორ დაცურაობს რა. აირონ მენი ხალხო. ფორმის გარეშე. დაწერეთ, რომელი უფრო მოგეწონათ.